როგორ ახალ გიორგი? არა, მე შევსთავოთ. გიორგი ქვარიანი, რომელმაც ეს ჩვენიერი ავტომობილი ააწყო, ფაქტიურად ეს იყო პროექტი, როგორც ვიცი, და ეს ის მანქანა, რომელსაც ჩვენი მაყურებელი დიდი ხანია ელოდება, გწერს და უნდათ რომ იხილონ ჩვენს გადაცემაში. მოდი მითხარი მანამდე რა მანქანა, რა ძრავიდევს და საერთოდ პროექტის შესახებ. ამ მანქანას დავარქვით QVR, ჩემი გვარიდან გამომდინარე ქვარიანი, ვარ გვარად. პროექტზე მუშაობდა დაახლოებით 5 კაცი, ხანდახან 7 კაცი. ანუ მე უშავ ჩემი ხელით არამიწყია. სხვადასხვა ნიჭიერი ადამიანების მუშაობის ერთობლიობაა ეს პროექტი სრულიად. მომდით სადღაც 5 წელზე მეტი დაპროექტებას და უშავოთ გაკეთებას. და ყველაზე ღირსშესანიშნავი რაც არის ამ მანქანაში, ეს არის ის, რომ გარდა ძრავისა, გადაცემისა, კოლოფისა და ხიდისა, აბსოლუტურად ყველაფერი არის გაკეთებული ჩვენი ხელით. აი ნუ სარკე იქნება, სარკე იქნება, აი ფარები იქნება, ექსტერიერი იქნება, ინტერიერი იქნება, სავალი ნაწილიც კი. ანუ ეგეთი რაღაცა ძალიან შეიძლება რომ მოხდეს ხოლმე, იმიტომ რომ როდესაც ახალი მანქანის დაპროექტება ხდება, ან სხვა პლატფორმას ყიდულობს ხოლმე ადამიანი და იმაზე აგებს, ან სხვა მანქანას გადააკეთებს და ჩვენი თავარი ამოცანა იყო აი მუღამი, რასაც ქვია, რომ გაგვეკეთებინა თავიდან ბოლომდე ქართული ავტომობილი. აი დიზაინი მე ძალიან მომწონს. რამე მანქანისგან აიღეთ ხელმძღვანელე თუ აი პირადად ეს შენი ფანტაზიის სფერო? ეგეც ერთ-ერთი მთავარი პრინციპი იყო ჩვენ მუშაობის, რომ თუ ვაკეთებთ, ბარემ ისე გავაკეთოთ, რომ არც ერთი დეტალი არა მარტო გადაღებული, არამედ არც გავდეს სხვას. ვინმე თუ იტყვის, რომ რამე რაღაცას გავს, ეს ხო დამთხევა არის. ანუ ყველა შტრიხი, ყველა დეტალი ამ მანქანაში არის ქართული, ქართველების მიერ მოგონილი და ქართველების მიერ შექმნილი. და მოდი აი რაც ყველაზე ამ მაყურებელს აინტერესებს, კოლოფი და ძრავი. იმიტომ რომ პირველი კითხვა მე ვიცი შენს მიმართაც იქნება, რა ძრავი დევს, რამდენი აქვს სიჩქარე, რამდენად სწრაფია და ასე შემდეგ. ხო. ну а магазин გეტყვით რომ ეს არ არის სპორტკარი, არც дрифткари და არც драгкари. ეს არის სადემონსტრაციო ავტომობილი, თუმცა სრულიად ფუნქციონალური. დადის, მოძრაობს, უხვევს, როგორც შოულებრივი ავტომობილი. და ძრავი. და ძრავი აქვს BMW-ს M50. უნდა ვთქვათ, რომ საკმაოდ ძველი ძრავია უკვე და აწი უკვე საჭიროებს, რომ შეემატოს სიცოცხლე. და ამისთვის ჩვენ გამოვიყენეთ სპეციალური ძრავის დანამატი, რომელსაც ქვია Suprotec. Suprotec არის ტრიბოტექნიკური დანამატი, ანუ რას ნიშნავს ტრიბოტექნიკური? ტრიბოლოგია არის მეცნიერება ხახუნის შესახებ. და ტრიბოლოგებმა, მეცნიერებმა შექმნეს სპეციალური შემადგენლობა, რომელიც ამცირებს ხახუნის კოეფიციენტს, ზდის კომპრესიას, ამცირებს საწვავის მოხმარებას, ამცირებს ზეთის ჭამას, მატებს სიმძლავრეს და ასე შემდეგ. შეიძლება საოცრად შეხერს, მაგრამ სიამძულეში ეს არის მეცნიერება. ეს არის, ეს უკვე მე როგორც ვთქვი, ამ მანქანაში ჩაასხეს. კი, ამაში ჩავასხეთ. გარდა ამ ყველაფრისა, რაც ვახსენე, აკროპს ვიბრაციებს და ხმაურებს. თავარი ინგრედიენტი Suprotec-ის არის მინერალი, რომელიც არის დალექილი ძირზე. ეს არის სერპანტენიტები და სილიკატები და რაღაცები, რომ მე მეცნიერი არავარ და ზუსტად ვერ აღიხსნეთ რა როგორ მუშაობს. ამას ვამატებთ ზეთში, უნდა ავანჭრიოთ ისე, რომ სულ ბოლომდე გაიხსნას მინერალი ზეთში. ზეთი არის ნეიტრალური. შესაბამისად, არც თვისებას უცვლის თქვენ ზეთს, განსაკუთრებით მნიშვნელოვანია იმათვის, ვისაც კარგი ზეთი აქვს ჩასმული, ძვირიანი ზეთი. და არ უნდა რომ ზეთის ფუნქცია დაირღვეს, იმიტომ რომ ზეთს თვითონ აქვს სტანდარტული პაკეტი დანამატების, რომელიც ზოგი ხაღუნს ამცირებს, ზოგი ხანმედეგობაზე მუშაობს, ზოგი სხვა რაღაც უამრავი ფუნქციას ასრულებს. და ეს დანალექი მუშაობს მხოლოდ ხაღუნის წყვილებთან, ანუ მეტალთან. სანამ ჩვენ დავიწყებდით Suprotec-ის შემოტანას საქართველოში, სანამ გავხდებოდით წარმომადგენლები, დავტესტეთ 5 ავტომობილზე. ეს არის მე-6-ე და ჩემი საკუთარი არის მე-7-ე. ყველგან მივიღეთ საწვავის ეკონომია, ყველგან მივიღეთ თუ რამე ხმაური იყო, ხმაურის და ვიბრაციების გაკრობა და სიმძლავრის მატება. და შემდეგ გადავწყვიტეთ ამის შემოტანა. ფოთეშის კარგი პრინციპია, მაყურებელს მე თუნდა უთხრა, ჯერ საკუთარ მანქანებზეც. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. და შემდეგ უკვე ნუ დავაჯერებელი რო იყოს ეს ყველაფერი. ჩვენ მეც აუცილებლად გამოვწდი საკუთარ მანქანაზე სულ ახლო მომავალში და ყველაფერს მაყურებელი ნახავს. მოდი აბა გაჩვენებ როგორ მუშაობს Suprotec დაახლოებით სქემატურად. კი ბატონო, დაფასთან. ეს არის დგუში, ეს არის ცილინდრი.
ავტომობილებზე, რომელთა კარბენიც არის 50000-ზე მეტი, ყველას გაცვეთილი აქვს აი ეს ადგილი. შესაბამისად, როგორც წესი, დაკარგულია კომპრესია, ხახუნი უფრო რთულად ხდება, იგივე შეეხება ეგრეთ წოდებულ კალენვალს და რასპრედვალს და ყველა დანარჩენ მოძრავ კვანტს. ხოლო როცა სუპროტეგის მინერალი ხდება ზეთში, ჩადის ზეთში, ის ხდება იმ პროცესის ინიციატორი, როდესაც ცილინდსა და ტგუში შორის წარმოიქმნება სპეციალური სტრუქტურის დამცავი შრე. მეგონი ხდება ჩვენი მაყურებელი ხო რაზეა საუბარ? ანუ ივსება აკავრობა. ფუჭდება, ამოვსებას იწყებს უკვე ჩვენი სუპროტეგი. კი ახ. და ამის ამოვსება ხდება არა კერამიკით, არა რამე აპკით, არამედ იმითი, რაც უკვე არის თვითონ ზრავში, ანუ ზრავის ნაცვეთები. სადაც ჭირდება? სადაც ჭირდება, ზუსტად სადაც ჭირდება, აი იქ მიედუღება. და ამოავსებს. ამოავსებს. საინტერესო პროცესია ხოთაში. და რაც კიდე ყველაზე მთავარია, დამცავი შრი არის ფოროვანი სტრუქტურის. ანუ ეს არა მარტო კომპრესია ზდის, არამედ ზეთს იკავებს თვითონ ხახუნის კვანძებზე. დამუშავება ხდება სამ ეტაპად. პირველი ეტაპი. ვასხანთ არსებულ ზეთში, გავდივართ 1000 კილომეტრს და ვცვლით ზეთს. რისთვის არის ეს საჭირო? პირველ ეტაპზე მიმდინარეობს ძრავის წმენდა. ანუ ნალექები, ლაქები, ნამწვები, ჟანგები, ყველაფერი ჩამოდის ხახუნის წყულებიდან, ცილინდრებიდან, პორშინებიდან, რასპრედვალებიდან, კალენვალებიდან და ზოგი ილექება ზეთის ფილტრში, ზოგი ზეთში. და პირველი ეტაპიდან უკვე იწყება შრის შენება. მაგრამ ზეთი უნდა გამოცვალოთ, ვინაიდან ჩამოვიდეს ეს ყველა აგრძნობული ნაგავი და გადავიდეთ მეორე ეტაპზე. მეორე ეტაპზე ისევ ამატებთ სუპროტექს და გავდივართ უკვე სტანდარტულ მანძილს. ზოგი 8000 ატარებს, ზოგი, ნუ დავწეროთ 7-10000. მეორე ეტაპზე ხდება შრის სრულიად ამოშენება, ანუ შრე უკვე გამზადებული არის, გამტკიცებული არის და თან ისიც უნდა ვახსენოთ, რომ აი ეს ჩვენი დამცავი შრე არის 30%-ით უფრო მტკიცე, ვიდრე თვითონ ბლოკი. შემდეგ, როდესაც გავივლით 7-10000, ისევ ვცვლით ზეთს, ჩვეულებრივად, პლანომერულად და მესამე ეტაპზე კიდევ ერთხელ ვამატებთ სუპროტექს. ხოლო სამი ეტაპის გამვლის შემდეგ შრე აშენებული არის, ძრავი გამოწმენდილი არის, ვიბრაციები განახლებული, სიცოცხლე დამატებული აქვს, ვიბრაციები შეჩერებულია, ხმაური შეიძლება დაუმატე სიცოცხლეო. ჩვენი სლოგანი არის დაუმატე სიცოცხლე. ვიბრაციები, ხმაური გამქრალი არის, კომპრესია გაზრდილი არის, საწვავის მოხმარება შემცერებული არის, სხანიზალები მომატებულია 5%. 5%. 5% არის დეკლარირებული, ჩვენ სადაც გავზომეთ 5%. მე მგონი არიციან ჯერ, მაგრამ აწყობ სხვა. უცხოეთში იციან, ძალიან ხშირად იყენებენ. ჩვენ ვართ ახლა გლობალ მოდელში. გვაქვს საშუალება, რომ შენი მანქანა აქ არის, გამოუწოლოთ ზეთი, გამოუშვათ ძველი და უკვე ახალი ზეთი თავიდან ამათან ერთად მაყურებლის თვალწინ გავაკეთოთ. ამ მანქანას პირველი ეტაპი გავლილი აქვს, ანუ 1000 კილომეტრი გაიარათ. იახ, ეს არის Audi, ძრავი აქვს 2.0 ტურბო. 5 ლიტრამდე ჩადის ზეთი, შესაბამისად ერთი ფლაკონი გამოვიყენეთ. ერთი ცალი ყოფს. დავტესტეთ კომპრესია, ახლა გეტყვით შედეგებს. 11, 12, 11, 13 ცილინდრებში. შესაბამისად, გახთა მანამდე, შემდეგ 13, 13.5, 14, 13.5. ანუ მოიმატა რაღაც პროცენტულად. ანუ ერთ-ერთ ცილინდში 3 ბარით არის მომატებული თითქმის კომპრესია. აი ახლა შეგვიძლია ვნახოთ თუ რა ჩამოვა, რა ზეთი ჩამოვა მანქანიდან, იმიტომ რომ როგორც თქვი, პირველ ეტაპზე მიმდინარეობს ძრავის სრულიად გამოწმენდა. და ეხლა გამოჩნდება ზუსტად რა ჩამოვა და რა ნამწვები. გამოგვეცხეთ, ასე ვთქვათ, ის ზეთი იმუშავა. თუმცა უკვე ეფექტიც არის.
როგორც ხედავ, ეხა იცვლება ზეთი, ჩამოდის ძალიან გაშავებული. ეს არის სწორედ იმის ბრალი, რომ ჩამოდის ნამწვები, ლაქები და ჟანგები. რაც გამოიტანა სუბროდეგმა. Global Motors-ში ვართ, როგორც წეგან აღნიშნეთ, ზაზა არის წამყვანი სპეციალისტი, აკაურობის გული და სული, ასე ვთქვათ, ვინც მოგვეხმარა MZ-ის გამოცვლაში და მოდი აი ბოლო ეტაპიც ვანდოთ. აი, სათანადო ზაზა, ეს არის მეორე ეტაპი. მეორე ეტაპზე, როგორც თქვით, შრის გამტკიცება ხდება და შემდეგი ზეთის შესვლამდე აღარ გვჭირდება რა არაფრის დამატება ძრავში. ჰმმ, ძა 7-8000 კილომეტრი 10000 ის თუნდაც მანქანაზე აღწევს ვარც თავისუფლად. ძრავი თბილი არის, ეხლა უნდა დავკოკოთ 20-30 წუთი ვიაროთ და მორჩა. ძა, საქმე გაკეთებულია. გადავედით ეხლა უკვე მეორე ეტაპზე უკვე შენს მანქანაზე. ეს ეს ჩვენი ძრავი. ეხლა აქ M50 BMW-ს ძრავი. 2.5 ლიტრი ზეთი ჩადის ფილტრზე მეტი. შესაბამისად ჭირდება ორი ფლაკონი დასამუშავებლად. აჰა. ვასხამთ ახლა პირველ ეტაპს, ინჟერული გვაქვს და შეგვიძლია ჩაუშვა. ან ნალექი კლიენტ გახსნილი არის და უბრალოდ ზეთის სადაც ვასხამთ ზეთი მაგილას ვამატებთ სუბროდეგს. ერთი შენ ერთი მე. ბატონო. მეტი. და უკვე მერე კარგად გავტესტოთ უკვე ეს მანქანა. მეორეს მე ჩავასხავ. ეხლა უკვე მზად არის მანქანა სამოძრაოდ, უნდა დავკოკოთ, ვიაროთ მინიმუმ 20-30 წუთი. უკვე შემიძლია კარგად გავტესტო ეს მანქანა. აჰა, გასაღები უკვე მე მაქვს. და მოდი მაყურებელს კიდე რაღაცა მინდა ვაჩვენო, ეს რაღაც ორიგინალური ნივთია, რომელიც მე პირველად ნახე. ეს არის ვენტილაციის გაწმენდი სისტემა, ხო? ეს ვენტილაციის სისტემის გამწმენდი. გამწმენდი, ხო? რომელიც კლავს 85%-ამდე ავტომობილის გამოწვევ მიკრობებს, კლავს ამბაკოს, ნესტის და სხვა მავნისუნებს ავტომობილში. არა ფარავს სხვასუნებს, არამედ იღებს იმ მავნისუნებს. ანუ აკეთებს დეზინფექციას. მოდი ეს სურპრიზა დავუტოვოთ, ჩვენ შემდეგ გადაცემებში ამ ყველაფერს გავაცნობთ ახლა მაყურებელს. მე მანამდე ამასაც მოвихმარ და შენ მანქანასაც გავტესტავ.